მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება კლასიკური ტარო, ჩვენთვის საყვარელი. ყველა დანარჩენი ტარო, რაც კი გამოდის, აგებულია აი ამ ტაროზე, კლასიკურ ტაროზე, ტარო რაიდერ ვეითის ტაროზე. ამ სტილზე, ოთხი სტიქია, კვერთხები, თასები, მონეტები, და რა ქვია იმას და ხმლები. Კეთილი, დავიწყოთ. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია, შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია, თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. აი ასე. Ესე იგი, ჩვენ ვსაუბრობთ რაზე? Ჩვენ ვსაუბრობთ რაღაცა პერიოდზე, 15-დან თვის ბოლომდე. 15 ივნისიდან თვის ბოლომდე. Აი ამ პერიოდში რას გირჩევთ ტარო? სხვადასხვა სფეროში. Აი მაგათად პირად ურთიერთობაში, ურთიერთობის დაწყებას. Რამდენად სერიოზული იქნება ეს ურთიერთობა? კარიერული რაღაცა ჩანაფიქრის განვითარებას, რამდენად წარმატებას მოგიტანთ ეს ურთიერთობა? ეს საქმიანობა, აგრეთვე ჯანმრთელობა, მკურნალობის დაწყება, რამდენად შედეგს გამოიღებს ეს მკურნალობა. Ნახოთ და თქვენი ჩანაფიქრი ზოგადად. შევეკითოთ 15-დან თვის ბოლომდე, 15 ივნისიდან თვის ბოლომდე. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი ვიდეოები. Პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. Пират ურთიერთობასთან დაკავშირებით ნახოთ აბა ეს პერიოდი რას მოგიტანთ. Აქ ჩანს პიროვნება, რომელიც ძალიან ისე სხვადასხვა მაცდურად შემოდის თქვენს ცხოვრებაში, საჩუქა არის რაღაცა კარგი ფლირტი, ლამაზი წუთები, დაპატიჟება, ისა ესა და თქვენს გაგიჩნდებათ სურვილი. ნახოთ რას მოიტანს ეს ამ პერიოდში ეს ურთიერთობა. ეს ურთიერთობა იქნება გადასახედი და სხვათაშორის სერიოზულად არ მიუდგეთ, იმიტომ რომ სრულიად შესაძლებელია, რომ ამ პერიოდში თქვენ ვიღაცა შეგიყვარდეთ. Ისე შეგიყვარდეთ, რომ მთლიანად მოიცვას თქვენი აი გონება. Აი სამუძრაო სივრცე აღარ ქონდეთ, აი შეიძლება ისე შეგიყვარდეთ, ნახეთ. აი დემონი ამოვიდა. Მაგრამ ეს მართლა ახლა რქებიანი და ბეწვებიანი კაცი კი არ არის. ეს არის ენერგია. რამდენთან ჩვენ მთლიანად ენერგიებში ვიმყოფებით, ხო? უარყოფითი ენერგიები, დადებითი ენერგიები. Და ესე იგი ამ პერიოდში მიიღეთ ახლა ეს ინფორმაცია, როგორც თქვენთვის გამაფრთხილებელი. შეიძლება ამ პერიოდში თქვენი ურთიერთობა ისე გასერიოზულდეს და ისეთ გრძნობებში გადაიზარდოს, რომ თქვენ ჩახართ შემდეგ აი რაღაცნაირად მთლიანად მოცული აი ამ გრძნობებით. ამიტომ ფრთხილად იყავით, გააკონტროლეთ საკუთარი გრძნობები. Არ შეიყვაროთ არავინ ბოლომდე. Აბა ნახოთ ერთი, რას მოგიტანთ ეს ურთიერთობა? Რას მოიტანს ეს ურთიერთობა? Აქ ჩანს ოთხიანის მონეტები და ნუ უფლებას ვიტოვებ, რომ ბოლომდე არ წავიგითხო. Რამდენადაც თქვენთვის მომინდვია ეს სიტუაცია, მე გაფრთხილება გითხარით, უკვე გამაფრთხილებელი ინფორმაცია უკვე გამოგიგზავნეთ, აი ეს როგორც გზავნილი, აი ისე უკვე დანარჩენი თქვენიცით, როგორ მოიქცევით ამ ურთიერთობაში. Შემდეგ 15 ივნისიდან თვის ბოლომდე. Ნახოთ ეს პერიოდი რამდენად კარგი და ხელსაყრელი იქნება თქვენთვის კარიერული თვალსაზრისით. Ნახოთ. მეტი ინისიდან თვის ბოლომდე რამდენად ხელსაყრელი იქნება ეს პერიოდი თქვენთვის კარიერული თვალსაზრისით. ჩანს ოთხიანის მონეტები. ეს პერიოდი ჩანს რაღაც ცოტა არ იყოს რთული, იცით, რთული და საფრთხილო. რაღაც ისეთი პერიოდია, რომ პერსპექტივა არის დიდი ბედნიერებისაც. Da, agrete, წყალქვეშა დინებებიც, რომ გააქტიურდება. Წყალქვეშა დინებებში ვგულისხმობ
negativ energieps, romlebits aktivurdebian im dros rotsa adamiani betinieria, rotsa adamians ukharia, rotsa ragatsa nateli gamoshteba khome mis khorebashi, khogesmit. Ramnetats samqaroshi sul dapirispireba khteba am negativuri da pozitivuri energieps, bnelis da natelis. Ai esia eset, sada cari betinereba, icaris, moțcanilu, pațho, amitom, șansebi, romelic aris am period și didi siharul, da didi betinerebis, tangah sov de trom, aris alcoșa tine pe piț. Ai nahet. Siharul, carierul tvasa zrezi, didiț armateba, magram acve gaitvalis inet rom. Nu argațiune pe argindat rom iknebat alcoșa din evit. Amitom, tkvens goniere bazet, tkvens diplomatia zet, tkvens chkuaze. Aris damokidebuli bevri rame. Rogori gznobt tavs, tkven ramdenat gatsonasorobulat igznobt tavs. Khiblshi archavardet. Tavshi aragivardet, kho? Ais ragatsa didi tsarmateba. Es periodik argat chans, ki batono tsarmatebis tvalsazrisit, tsamoqebuli sakmets. Წამოწყებულ საქმესაც კარგი განვითარება ექნება. Უბრალოდ გაითვალისწინეთ, რომ შეიძლება იყვნენ მოშორნე ადამიანები და ნეგატიური ძალებიდან შემოტევები. Ამათი მოგერიებაც დაგჭირდებათ, რა თქმა უნდა, ეს ბუნებრივი ამბავია და ამისი არ შეგეშინდეთ. Ამისთვის მზად უნდა იყოთ. Შემდეგ 15 ივნისიდან თვის ბოლომდე ჯამთელობის თემა, კურნალობის დაწყება. Რა შედეგს გამოიღებს ნახოთ. 15 ივნისიდან თვის ბოლომდე 15 ივნისიდან თვის ბოლომდე ნახოთ რა შედეგს გამოიღებს კურნალობა ქირურგიას ეხება ეს თქვენი ნერვიულობა იცით რა არის ხომ არ ეხება შემთხვევით ეს უფრო შვილოსნობას, ქალბატონებისთვის, შვილოსნობას ხომ არ ეხება. Დედობას, ბრძოლა ჩანს აქ, ბრძოლა რომ რაღაცა აი გაიტანოთ თქვენი შენარჩუნება ჩანს ნაყოფის, ნუ რაღაც ამისთვის კურნალობა ჩანს, იცით, ამისთვის ბრძოლა ჩანს. Აბა ვნახოთ ერთი შევეკითხოთ შედეგი. Შედეგი. Ეს ბრძოლა რა შედეგს გამოიღებს? Ეს ბრძოლა შვილის ყოვლისთვის, იმიტომ რომ აქ ამოვიდა უკვე ესეთი თემა ამოვიდა უფრო შვილის ყოვლა, დედობის სურვილი, აბა ნახო დედობის სურვილის პერსპექტივა. Აქ ჩანს ესე იგი მრავლობითი პრობლემების დაძლევა და პატარა ბიჭუკელაც ჩანს. Აი ესე. Პატარა ბიჭუკელა ჩანს. Ღმერთმა გამრავლოთ. Კი ბატონო. Აი ნახეთ ოჯახი და ბავშვები. Ოჯახი და ბავშვები პერსპექტივაში, ვისაც უნდა დედა გახდეს, ვისაც უნდა დედობა, ვისაც უნდა შვილის ყოლა, პერსპექტივა. Ეს პერიოდი არის მშვენიერი პერიოდი დაფეხმძიმებისთვის, შვილის ყოლისთვის. Კურნალობისთვის, იმისათვის რომ დაფეხმძიმდეთ, შვილი გეყოლოთ და ასე შემდეგ, შეგინარჩუნდეთ ასე ვთქვათ ფეხმძიმობა. Ხო, აი ესეთი პასუხია თქვენთვის. Გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას და კარგად ყოფნას და კიდევ ერთი საკითხი დაგვრჩა. Თქვენი ჩანაფიქრი ზოგადად, რასაც თქვენ გეგმავთ ამ პერიოდში? რასაც თქვენ გეგმავთ ამ პერიოდში ნახოთ აბა. Რასაც თქვენ გეგმავთ ამ პერიოდში 15-დან თვის ბოლომდე. 15 ივნისიდან თვის ბოლომდე ვნახოთ, რასაც თქვენ გეგმავთ. Ეს არის კმაყოფილი ადამიანი, კმაყოფილება ჩანს თქვენი. Ფულსაც ფულის აღების რაღაც პროცესში ხართ. Თითქოს მოლოდინის რეჟიმში ხართ, რომ რაღაცა რაზედაც თქვენ დაგიხარჯიათ ენერგია ან ფული რაშიც ჩაგიდვიათ ან გაგიღიათ ეს ფული, ხო? თანხა. თქვენ მოლოდინის რეჟიმში ხართ, რომ ელოდებით. ელოდებთ. ეს არის თქვენი, ნაღდი თქვენი, თქვენ გეკუთვნით. თქვენ გეკუთვნით და ამას ელოდებით, როდის მიიღებთ.
აუცილებლად მიიღებთ თქვენ ჩანხართ კმაყოფილი, აი ერთ პიროვნულად ერთი ადამიანის ბედნიერება ჩანს, ეს კმაყოფილება ჩანს და სხვათაშორის ხანგრძლივი კმაყოფილება ჩანს. Ხანგრძლივი კმაყოფილება და ესეც თქვენ მისტიური ქალბატონი, კვერთხების დედოფალი თავისი მისტიური პატარა ფისოთი. Წინა ვიდეოშიც გითხარით, ფისო ეს არის მაგიური ცხოველი და ძალიან ბევრმა არიცის, რომ კატას შეუძლია ადამიანის დაცვა, პატრონის დაცვა, უარყოფითი ენერგიებისგან, მაგიისგან, ჯადოსგან. ასუფთავებს კატა იმ სივრცეს, რომელ სივრცეშიც ცხოვრობს. Ოღონდ უნდა გრძნობდეს ადამიანების მხრიდან სიყვარულს, ზრუნვას. Ასეთი კატა იცავს იმ სივრცეს, იმ ტერიტორიას უარყოფითი ენერგიებისაგან, ჯადოსგან, მაგიისგან. აი ეს დაიმახსოვრეთ, კატა არის ძალიან, ასე ვთქვათ, დასაფასებელი და მოსაფრთხილებელი ცხოველი. Ბევრი ძალიან ისე უყურებს კატას. კატას ენერგეტიკული თვალსაზრისით ძალიან დიდი დატვირთვა აქვს და ეს უნდა იცოდეს ყველა. აი ესე. Da, ușualot vin zrunav skataze, is adamiani aris datsuli, ძალიან მყარად, უარყოფითი ენერგიების ზეგავლენისგან. Ai ezit. Ai ezit, iqo informatsia, tkventvis shemokargebot 15 ivnisidan tvis bolomde. Როგორ იქნებით, რანაირად იქნებით, განვიხილეთ პირადი ურთიერთობა, პირადი საკითხები, კარიერა, ჯანმრთელობა და ზოგადად თქვენი ჩანაფიქრი. Როგორი განვითარება ექნება თქვენს თითოეულ წამოწყებას. Მინდა გითხრათ მადლობა, ვინც მისმინეთ, ვინც მიყურეთ, გამოხატეთ თქვენი მადლიერება. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება, თითოეული თქვენი ლაიკი უნიშნულოვანესია თქვენთვის, ჩემთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Rad შეეხება მათ, ვისაც მოგესურებათ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ, დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. აი ესე იდება დასტა. თქვენს თვალწინ ავჩეხავ. Კარგად, კარგად, კარგად ავჭიხავ. Მე ამას გაჩვენებდი ხო პერსონალურად როგორ ხდება ტაროს გაშლა. Ესე კარგად ავჭიხავ. Აი ესე დავდებ თქვენს თვალწინ, მოახდენთ ყურადღების კონცენტრირებას დასტისკენ. Დაასახელებთ თემას, რა თემაზედაც უნდა ვისაუბროთ. დასვავთ შეკითხვებს და მიიღებთ იმ შეკითხვებზე პასუხებს, უშუალოდ იმ პასუხებს. Im შეკითხებზე პასუხებს. Თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული, დამშვიდებული, გაწონასწორებული და ნუ რა ვიცი. Და ყველაფერი, ყველანაირად მუშაობს ეს ინფორმაცია. დაპროგრამებულიც, ასე ვთქვათ, დაპროგრამება ხდება ადამიანის პოზიტიურ ალასაზე, პოზიტიურ ველზე ხდება თქვენი აი დაპროგრამება. Ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ეს მოქმედებს რწმენაზე, განწყობაზე. Da, რწმენა და განწყობა და ეს ყველაფერი მოქმედებს თქვენს მომავალზე, რა თქმა უნდა. Კი არის დაწერილი, როგორ არა, ბედის ხაზზე სცენარი არის დაწერილი, რომლის შეცვლაც არ შეგვიძლია და რომელიც მაინც მოხდება, მაგრამ ვარიანტების შეცვლა ჩვენ შეგვიძლია. ვარიანტები არის უამრავი. Ай даушат модис агаца авантყოფობა ხო და ტარომ გიწინასწარმეტყველოთ რომ ну ават ават უნდა გახდეთ თქვენ ამ პერიოდში ხო თქვენ შეგიძლიათ უკვე რომ შეცვალოთ აი ეს სცენარი ეს ვარიანტი თქვენ დაუპირისპიროთ რაღაცა უფრო ფრთხილად იქნებით უფრო ჯამ უფრო მეტად იზრუნებთ თქვენს ჯანმრთელობაზე ან და კიდევ პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით თუ ტარო თქვენ გეტყვით თუ ამოვა ესეთი არკანი რომ მაგალითად კონფლიქტი გელოდებათ ხო ურთიერთობაში. Და თქვენ ეცდებით ყველანაირად რომ ეს კონფლიქტი აიცინოთ თავიდან. მეტი სიყვარული, მეტი დათმობა გექნებათ, მეტი მიტევება გექნებათ და ასე შეინარჩუნებთ პარტნიორს, ხო? რითია ცუდი ტარო? ასე გვეხმარება ჩვენ. გვიხსნის გონებას, გვამშვიდებს, გვაწონასწორებს და ასე შემდეგ. საკუთარ თავს ვეტყვით რომ ესე კი არა ამ მომენტში. აი ესე უნდა მოვიქცე. შვენიერია. Გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, კარგად ყოფნას და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. მომავალ შეხვედრამდე.